დაბა რა უნდა ეხლა ამას? Ჩამოჯიგრებო, კარგებო, მაგრებო და ვაშკაცებო. რა უნდა? ამას უნდა აბი-გლუკოზა. აბა ჩამოჯიგრებო, დღეს გავაკეთოთ საუკეთესო უგემრიელესი ქაშაყი, დავამარილოთ და აი გამოდის ერთ დღეში რა. ეს ქვირითების უყველაფერი მასთან ერთად არის და ეს ახლა უნდა მოვამზადოთ ჩვენ. გავაკეთოთ ერთ დღეში გვექნება საუკეთესო ქაშაყი რა. ისე 3 დღე ჭირდება ეს თუ არ არის ესე იგი გამოწელილი. ეს თევზი 3 დღე გჭირდება და აი ეს ერთ დღეში რაღაც უგემრიელესი გამოდის. ეხლა პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, დავიწყოთ მარინადის დამზადება, იმიტომ რომ მარინადი როგორც კი წამოდუღდება, მე უნდა გავაციოთ. ესე იგი დავდგათ ეს ჩვენი ისა და პატარა ქვაბი და დაახლოებით 900 გრამი წყალი უნდა ჩავასხათ რა. ლიტრაც არ გჭირდება რა. დაახლოებით ესე 900 გრამამდე. ამ იმას აქვს რა ქვია თავისი საზომი. ქვაბს. და ეხლა ამაში ჩვენ უნდა ჩავყაროთ. ესეთი ერთი, ორი შეიძლება, მაგრამ მე შენ თაღად დავტოვებ 2 წელს, 2 წელი დაფნისა ესეთი ფოთოლი. და ეს ლიმონი მერე დაგჭირდება, ეხლა გაჩვენებთ მე თქვენ. და უნდა ჩავყაროთ, შეხედეთ, აი აქ ჩვენ გვაქვს სურნელოვანი წიწაკა, მიხაკი და შავი წიწაკის ბურთულები. აი ეს ყველაფერი ესე ჩაუშვათ ამ იმაში რა ქვია. ჩვენს წყალში. და ნახეთ. ეს არის მარილი 3 სუფრის კოვზი, სავსე 3 სუფრის კოვზი. ამასაც ესე ჩაუშვებთ. და აქ გვაქვს შაქარი. ეს არის შავი ყავისფერი შაქარი, როგორც ეძახიან, რომელიც ცოტა ძვირი ღირს შეგიძლიათ თეთრი შაქარიც იხმაროთ, თუმცა საუბრობენ იმაზე, რომ ნაკლებად უფრო ის არის, რა ქვია, მავნებელი, ამიტომ ერთი კოვზი გვინდა რა. ერთი სუფრის კოვზი და გლიჯოთ. ესე იგი ახლა თევზი დავჭრათ, მაგრამ მანამდე სანამ დავჭრით, აი ეს ფარფლები არაფერში არ არის საჭირო, მე ხელს უშლის ხოლმე ყველაფერს. ესე შეგვიძლია მოვჭრათ, ეს კუდიც მივაჭრათ. იმიტომ რომ ქილაში რო დავამარინადებთ, არაფრის მომცემი ეს არ არის. პირიქით ხელს უშლის შემდგომში ამ ყველაფერს. მოვაშოროთ ეს ნაგავი და გადავიდეთ უკვე თევზის დაჭრაზე. ეხლა დავიწყოთ დაჭრა, თავებს არ გამოვიყენებთ, არ ჩავდებთ კონკრეტულად. და აი ესეთ ნაჭრებად დაახლოებით, აი ესეთი ზომის ნაჭრებად დავჭრით თევზს. თავებსაც არ გადავყრი, არ იფიქროთ, მოვხარშავ და ჩიკას, ჩემ სუგრუმელიას ვაჭმევ, ხორს გავაცლი, ძვლებს არ იფიქროთ. ძვლებს არ ვაჭმევ. ოჯახის წევრივით არის, ძალიან მიყვარს. აი ხა ნახეთ, ესე დაჭრილი გვაქვს ეს თევზი ჩვენ და მოდით ესე გადამოვიღოთ უკვე აი ესე დავალაგოთ აქ ჩვენი თევზები. აი ადუღდა ეს ჩვენი მარინადი და ეხლა ჩვენ რაც უნდა გავაკეთოთ, ეს უნდა გადავდგათ და ეს უნდა გაცივდეს. აბა გავაგზავნოთ ეხლა საქმიანობა, მაგრამ სანამ გავაგზავნებთ, რაღაცა ცოტა შემცივდა თან ცოტა რაღაცა გაზი დამაკალდა. ხო და აბი-გლუკოზა თუ არა მივიღე, საქმე წინ არ წავა რა. ბევრი კი არა, მაგრამ აბი-გლუკოზა საჭიროა რა. აბი-გლუკოზას გარეშე არაფერი არ გამოდის. აბა გაგიმარჯოთ და რა ვიცი რა, არ დაიზაროთ მოწონება, გამოწერა, კომენტარები ჯიგრებო. მაგრად იყავით აბა? ახლა რა გამამკლავს რო იციან ხოლმე თქმა, სწორიც არის ბიძია. ხო და ეხლა რა შვები ჩვენ? ეხლა აი ამ თევზს ეს თევზი ჩვენ და მოვათავსოთ აი აქ ბანკაში. კილაში უფრო სწორად, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ახლა ორი ვარიანტით მოვათავსოთ ეს კილაში. შეგვიძლია ჯერ თევზი ჩავდოთ და მერე მაგალითად დავუმატოთ ხახვი, შეგვიძლია ეს ხახვი ესე გადაურიოთ და მერე ჩავდოთ თევზი. ვარიანტი ორია რა. მოდი ჯერ თევზი ჩავდოთ და მერე დავუმატოთ ხახვი. აბა დავიწყოთ, ჩავდოთ ესეთი ლამაზი ნაჭრები. ჩავუშვათ. ესე ლამაზად. კულტურულად. აი ესენიც თავისივე ქვირითები რო არ მოყვება ხოლმე იმას რა ქვია. ქაშაყებს, სილოტკასაც ეძახიან, ესე ჩაუშვათ ესენიც. ეს ქვირითია. და ეხლა მოდით ხახვებიც ჩაუშვათ შიგნით გემრიელად ლამაზად. აი ესე ხახვები რგოლებად. ხახვი ძალიან უხდება და ასე რომ პრობლემა არ არის. მივყვეთ ეხლა. კიდე ერთი ფენა. კიდევ დავამატოთ ქვირითი, ლამაზი. ეს დავამატოთ, მაგრამ ამის სახელს არ ვიტყვი, თქვენ თვითონ მიხვდებით, ეს მამლის არის. ეს ხშირად შეხვდებოდათ ასევე ეგრეთ წოდებულ ქაშაყებში. კიდევ ახლა მოდით ერთი ნაჭერიც ჩავუშვათ აქედან ეს ლამაზად.
გემრიელად და მე დავამატოთ ისევ ხახვი. ისევ ესე. ამაზად შევუშვათ ხახვები. და გავაგრძელოთ კიდევ. აი ზუსტად ნახე. იციან ხოლმე თქვა მართალი კაცი გამოხვალო. ნახეთ აი ესეც გამოილია და ჩვენი ესე იგი ეს თევზიც აი ესე შეივსო. აი ნახეთ როგორ შეივსო. ხო, ესე იგი ამას ზემოდან კიდე დავადოთ რამოდენიმე ესეთი ფურცელი ხახვის. რამოდენიმე ბევრი არ უნდა და ნუ ეს არის როგორ იცით? ეს პრაქტიკულად ნუ მე ხშირად ვაკეთებ ესე ხოლმე. ზოგი არ უშვება ამას. მარტო ძმას უშვება, მაგრამ მე რატომღაც აი ლიმონს თავზე ვადებ და გამოდის ძალიან გემრიელი რა, რაღაც თავისებურ არომატს აქვს. ბევრი არ უნდა ოღონდ ის არა ერთი ლიმონი და რაღაცა ეს ერთი ესეთი მოჭრილი თხელი სლაისი რა ვთქვათ რა. აი ესე უნდა გააკეთოთ, გამოდის ძალიან კარგი რა. მოკლედ ახლა ეს ჯერ კიდე ცხელია, ამიტომ უნდა ვაცადოთ, მაგრამ შეგვიძლია უკვე დავუმატოთ ზეთი, ზეითუნის ზეთი, ჩვეულებრივი ზეთი, მზესუმზირის, ну, რა ვიცი, სიმინდის ნებისმიერი საჭმლის ზეთი, რა თქმა უნდა, ხა თუ მზესუმზირის იქნება, მზესუმზირის თუ ზეითუნის იქნება, თლაც საუკეთესო, ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო, აი, გამოწურული ზეთია და რაც არის ის უწერია ყველაფერი და ის არა, ზეითუნის ზეთი რო აწერია და რო წაიკითხო და 70% სემიჩკის როა რა. და ეს უნდა უქნათ, აი, რა გითხრათ რა, ну, ერთი 30 გრამი, 20 გრამიც, 30-იც არა, აი, ძალიან მცირედი რა ეს. აი ეს. всё. დამთავრდა. მეტი არ უნდა მივცეთ არც ერთ შემთხვევაში. და ეხლა კიდე დაველოდოთ რამოდენიმე წუთი და რამოდენიმე წუთში ჩავასხათ ეს ვაშლის ძმარი. ვაშლის ძმარიც აი ეს არის ხა 50 მილილიტრი, სადღაც 30 მილილიტრი და ჩავასხათ, მეტი არ არის ამისთვისაც საჭირო რა. და დავაცადოთ, იმიტომ რომ ძმარისაც ცხელში და ადუღებულში, ნუ ისეთში ცხელში, ეს აღარ არის ადუღებული, რა თქმა უნდა გააციებულია, მაგრამ მაინც ნუ მჯობესია რომ ძმარი ჩავასხათ სადღაც 50-40 გრადუს ტემპერატურაზე რო ჩამოვა, ნორმალ დააკარგინოს ის თავისი სასარგებლო თვისებები, რაც მას გააჩნია რა. ეხლა ავიღოთ უკვე შეგრილდა და ძმარი აი ესე. თითქმის რა შეიძლება რა ბოლომდეც, მაგრამ ნუ რავი, ზოგს მე არ მოსწონს გადამეტებული ძმარი ხოლმე და მით უმეტეს ლიმონიც აქვს და ამიტომ ეს არის საკმარისი. გაცივდა თითქმის ჩვენი ის რა ქვია. მარინადი და ეხლა უბრალოდ უნდა დავასხათ რა და გადავავსოთ რა. ნელ-ნელა ესე შევავსოთ უნდა. დაფნა ჩვენ ორი ცალი ჩავაგდეთ და ორი ბევრი იქნება ამისთვის, აი ერთი ცალი ესე ლამაზად გოხდათ შეგვიძლია ჩაუდოთ, იმიტომ რომ დაფნამ უკვე გამოსცა თავისი როგორც იტყვიან ეს, რაც იყო საჭირო. ესე ლამაზად. ეს. ეხლა ჩვენ უნდა გავაჩეროთ დაახლოებით კიდე 1 საათი, საათნახევარი, აი ესე ოთახის ტემპერატურაზე და საათნახევრის შემდეგ უკვე ეს ჩვენ შეგვიძლია შევდგათ უკვე მაცივარში. და მაცივარში როგორც კი შევდგავთ 24 საათის შემდეგ, ანუ 1 დღის შემდეგ, ანუ 1 დღე არ შეგეშალოთ, როგორც რომ დღეს ღამე გააკეთეთ მაგალითად და დილას შეჭამეთ, არა, არ ივარგებს, არ ექნება გამჯდარი. უნდა სრული 24 საათი მაცივარში დება, მე არის ჯიგრული, როგორც იტყვიან, გინდა არაყი და გინდა ლუდით, ნუ ვინ ამაზე არ მიდის რა. აბა, მე კეიფი და ჩქარი ტაში. ეგ არის. წავედით ახლა მაცივარში წავიღეთ და დანარჩენი ხვალ ვისაუბროთ დეგუსტაციის დროს. აბა, ესე ჩემო ჯიგრებო ჩვენი ხოშიანი, მაგარი, გემრიელი, ქაშაყი. ზუსტად გასულია 26 საათი. 24-ის მაგალითად 26 მოუწია, მაგრამ არ შეგაშინოთ 23-შიც კი იქნებოდა მზად რა. ეხლა გავხსნათ ეს ჩვენ, აი ესე. აი ეს ზემოდან ეს ზეითუნის ზეთი არის, ნახეთ, როგორ არის დააჯდა პირდაპირ დააკვდა ზეთი და ეხლა რაც უნდა გავაკეთოთ? კრიჭი. მოკლედ ხომ აქვს იმათ რა ქვია, დალაქებს ხო აქვს ესეთი მაკრატელი. ესეთი კრიჭი კიდე იმათაც ხო აქვს, რა ქვია, ქირურგებს თავის. ხო და შეფმზარებლებსაც თავიანთი კრიჭი მაკრატელია და ამოვიღოთ ახლა რა. აი ეს ამოვიღოთ, აი ესეთი გამოვიდა, აი საკმაოდ დიდი რაოდენობა. ანაჩენსნი, ნახოთ უკვე რომ დავალაგებთ ამ ყველაფერს. თავის ხახვით და თავის სულ ყველაფრით. ახლა მთავარია ყოხტათ ლამაზად, ამოვიღოთ თავის ხახვებით, რომ არ გაგვეპაროს ეს ხახვები ძალიან გემრიელია. მინდა გითხრათ რომ იგივე და ანალოგიურია ლიმონებიც. ძალიან კარგია ეს ლიმონიც. ესე ლამაზად დავიწყოთ და ბანკა. უბრალოდ კილა უბრალოდ ცოტა ხელს არ მიწყობს. მაგრამ მაინც ამოვალაგებთ.
ამოვალაგებთ და გაჩვენებთ ახლოდან. აი როგორია ნახეთ საერთოდ მაგარი თევზი არ იშლება საერთოდ. ხო შეხვედრიათ ხოლმე ქაშაყი, რომელსაც ყიდიან ეგრეთ წოდებული სილიოტკა რო თქვათ რა. შეხვედრიათ ისეთი, რომელიც აი ნუ იშლება როგორც ბამბასავით არის, იმიტომ რომ ის არის მრავალჯერ გაყინული გამღვალი და მერე უკვე ესე იგი დამარილებული და რიგ შემთხვევაში ისეთი თევზი საერთოდ ჯანმრთელობისთვისაც კი არის, რომ იცოდეთ საშიში. ეს არის ძალიან უხიფათო, იმიტომ რომ თან არის თავშივე გამოსუფთავებული, სულ ყველგან მარილი ხდება, აბსოლუტურად ადგილი არ არის რომ მარილი არ ხდებოდეს, ხერხემლიდან დაწყებული სულ ყველგან და ამიტომ უხიფათოც არის, თან მალეც კეთდება და ნუ თან შეგიძლიათ რომ ხეს დატოვოთ ჩვეულებრივად იმაში რა ქვია კილაში და 10 დღეც კი მაცივარში შეინახოთ და არც არაფერი არ მოუვა. მოკლედ ესე ამოვალაგოთ ახლა ჩვენ ეს ნელ-ნელა თავიდან ბოლომდე რაც დაგვეტევა, არ მგონია რომ სულ დაგვეტიოს. მოკლედ ახლა აი თევზი ამოვიღეთ, ახლა ცოტა კიდე შევალამაზოთ, როგორც აი ტყვიანდა თვალი ჭამს და თვალი სვამსო და აი იქ გვაქვს თეთრი მარინადი ხახვის, მაგრამ ზემოდან შეგვიძლია ესე ლამაზად წითელი ხახვებით დავადო და ესე ლამაზად გოლებად დაუწყოთ. აი ესე ლამაზად აკურატნად. ასაც კამა გავუკეთოთ 1 2 ლამაზი ნიორი და გამოგვივიდა აგერ ქაშაყი, საყვარლებო, კარგებო, ლამაზებო. მაგრამ მარტო ქაშაყი არ გვეყოფა. ამას ჩვენ ახლა უნდა დავუმატოთ მოხარშული კარტოფილი. ესეც ჩვენი აგერ საყვარლებო მოხარშული კარტოფილი. დაბა რა უნდა ახლა ამას? ჩემო ჯიგრებო, კარგებო, მაგრებო და ვაშკაცებო, რა უნდა? ამას უნდა აბი გლუკოზა. აბა სანამ დავაგემოვნებთ, ახლა მანამდე გავამზადოთ აბი გლუკოზა. ხო და დღეს გვაქვს ეს ძალიან კაი არაყი, მესხური არაყი და მესხური არაყის მსხლის არაყი დავლიოთ. ნატურალური უგემრიელესი არაყი. ეხლა აბა დავიწყოთ. აი მაინც შეხედეთ ახლოდან, აი ნახეთ როგორ არის ეს აბსოლუტურად აი ესეთი არანაირი აი არ იშლება, ვერ დაშლით აი მას რა ქვია, ძვლები და რო გამოდის და რაღაცა რო არის და საწყლალი და გაუბედურებული. არის ესეთი, არის ვაშკაცური. და ასე რომ ეხლა ჩვენ ასე ვაშკაცურად ავიღოთ და გემრიელად ჩავკვიჩოთ. ეხლა ცოტა კულტურულად რომ მივირთვათ და უკან არ მოგვიწევს დადება. თუმცა რა ძვალის დადება თუ მოგვიწევს, თორე დანარჩენ შევახრამუნებთ. მივაყოლოთ მოხარშული კარტოფილი მუნდირში, ეს მუნდირშივეა მოხარშული. შეგიძლიათ ცოდეთ რომ მუნდირში ძალიან სასარგებლოა კარტოფილი, ანუ თავისივე. ოღონდ უნდა კარგად გარეცხოთ გარედან, რომ ტალახი რამე ის მოშოვდეს. ესა საერთოდ გავამზადოთ ახლა. და აი აქ არის ლიმონი და ლაიმა. ის ლიმონი ძალიან კაია, მაგრამ მე რატომაც ლაიმა ძალიან მიყვარს და ესე პატარას მოვასხამ ლაიმის წვენს. და გავამზადებ მისაყოლებელს, აი ესე ლამაზად დავდებ კულტურულად და ხონდა ჩავარწყათ რა. სხვანაირად არ გამოვა. იმიტომ რომ ფუჭი იქნება ესეც ამის გარეშე რა. აბა ჩემო კარგებო, ჩემო ჯიგრებო, საყვარლებო, ყველას დაგლოცავთ, გაიხარეთ, იბედნიერეთ, მომწერეთ რა რეცეპტები გაგაინტერესებთ, რომელი უფრო თქვენთვის აი უფრო საინტერესოა, ან რომელი პროდუქციის დეგუსტაცია ჩავატაროთ და აგერ ხმალი თქვენ და კისერი ჩემი. აბა გაიხარეთ, მაგრად და ჯანმრთელად მეყოლეთ სულ რა.